როგორც ჯერ აქ გახარებულები, სულ ეს გახარებული ყოფილიყო ბევრი. ყველაზე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიიღეს თქვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენი ბავშვებისთვისაც ძალიან დიდი მნიშვნელოვანი. პირველად მოცემული პირობა შეასრულეთ და ძალიან დიდი მადლობა. ეს არის ჩვენთვის ჩვენი შვილების ხელახალი დაბადება. ეს მედიკამენტი ძალიან დიდ ზეგავლენას ახდენს ბავშვების ხარისხიან ცხოვრებაზე. და არ ვიცი, ეს იყო ჩვენთვის ძალიან დიდი, არ ვიცი, არ ველოდი დღეს ესე უცებ, არა ველოდით, იმედი გვქონდა, მოლოდინიც გვქონდა, მაგრამ დღეს არ ველოდით და აი გაოგნებული და ვერ სიტყვებს ვერ გადმოვცემ, ისე ვარ და ეს არის ძალიან, ძალიან, ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი შვილებისთვის, მათი მომავლისთვის, ჯანმრთელობისთვის, გადარჩენისთვის, ხარისხიანი სიცოცხლისთვის და ყველაფერი, რა ვიცი, იმედი მაქვს, რომ ამის მერე ყველაფერი ძალიან კარგად იქნება. ძალიან ბედნიერები ვართ, რომ ჩვენი შვილებისთვის, სიცოცხლისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი მედიკამენტი გვექნება დღეიდან. და რა ვიცი, ძალიან ბედნიერები ვართ, რომ ამდენი წლიანი შრომის, მონდომების და ერთად მუშაობის შედეგად საბოლოო ჯამში მივიღეთ. მედიკამენტი განეკუთვნება, ანუ ეგრეთ წოდებულ life saving წამლებს, ანუ ადამიანის სიცოცხლის გადასარჩენად, ვისაც ეს დაავადება აწუხებს, არის ერთ-ერთი მთავარი პრეპარატი. ამიტომ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იყო ყველა პაციენტისთვის, ვიზეც მიდის ეს წამალი. დღეს არის ნამდვილად ღირსშესანიშნავი დღე, იმიტომ რომ ეს არის ერთი ძალიან დიდი გამარჯვება, როგორც სახელმწიფოსი, ასევე მისი მოქალაქეების, ჩვენი ცისტური ფიბროზის მქონე პაციენტებისთვის დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე, იმიტომ რომ მოდულატორები, ეს არის ახალი თაობის პრეპარატები, რომლებიც მნიშვნელოვნად აუმჯობესებს ცისტური ფიბროზის მქონე პაციენტების სიცოცხლის როგორც ხანგრძლივობას, ასევე მის ხარისხს და ვფიქრობ, რომ ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება და ეს ნაბიჯი ნამდვილად გამოიწვევს ბევრ პოზიტიურ შედეგებს ჩვენი პაციენტების ჯანმრთელობის მხრივ. მუკოვისციდოზი ეს პროგრესირებადი გენეტიკური დაავადებაა, მის მკურნალობაში აქტიურად გამოიყენება ტრიკაფტა. საქართველოში ტრიკაფტის შემოტანა ეს ძალიან დიდი წარმატებაა და საკმაოდ მნიშვნელოვანია როგორც პაციენტებისთვის, ასევე მათი ოჯახის წევრებისთვის. სასიამოვნოა სახელმწიფოს ასეთი თანადგომა ამ პაციენტის მშობლების მიმართ. პრეპარატი მნიშვნელოვანია იმ კუთხით, რომ მოქმედებს თვითონ დაავადების მექანიზმზე, დაავადების პროგრესირების შენელებას უწყობს ხელს და აუმჯობესებს პაციენტების ცხოვრების ხარისხს.